უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში არაბული ციფრები? რა გინდა, ქართველი ხარ? კი. არაბულ ციფრებს რა უნდა? რუსულ ენაზე უნდა ისწავლო. არაბული ციფრები რად გვინდაო, რუსულენოვანი ხალხი ვართ, რაღაც ეგეთი თქვა. უნდა ისწავლებოდეს თუ არა არაბული ციფრები სკოლებში? არა. რატო არა? აუ, ძნელია ძალიან. იცი თუ არა არაბული ციფრები რომელია? შენ თუ იცი? არ შენ? როგორ გამოიყურება ვიცი. და მაგიტომაც ვამბობ, რომ ძნელია თურმე. როგორ გამოიყურება? აა, ვიცი, აი სომხურს გავს. უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში არაბული ციფრები? არა, რა თქმა უნდა. იცი თუ არა არაბული ციფრები რომელია? არა, მაგრამ არაბული არაფერი არ უნდა ისწავლებოდეს. უნდა ისწავლებოდეს თუ არა არაბული ციფრები სკოლებში? არა. უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში არაბული ციფრები? არა, სვანური და მეგრული უნდა ისწავლებოდეს. უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში არაბული ციფრები? არაბული რატო უნდა ისწავლო? უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში არაბული ციფრები? არ უნდა ისწავლებოდეს. არ უნდა ისწავლებოდეს. რატო არ უნდა ისწავლებოდეს? არ ვიცი, ასე დაგვარიგეს, რომ პასუხი გაგვეცა. იცით თუ არა არაბული ციფრები რომელია? სამწუხაროდ არა. უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში არაბული ციფრები? არაბული არა. უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში არაბული ციფრები? მე თვითონ არ ვიცი. არაბული ციფრები რომელია? რომელსაც ყოველდღიურ ცხოვრებაში ვიყენებთ. მეორე, მესამე, ერთი, ორი, სამი. რატომ არა, ყველაფერი უნდა ისწავლებოდეს. მადლობა ძალიან. კრძალავენ? არა, არ კრძალავენ. აბა რატომ არის ესეთი შეკითხვა? იმიტომ რომ ბევრმა არ იცის ეს არაბული ციფრები და იძახიან რომ არ უნდა ისწავლებოდეს. ქართველები არაბული ციფრების წინააღმდეგ? ესეთი მოძრაობაა? <laughs> უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში არაბული ციფრები? არაბული? ხო. როგორ არა? არაბულ ციფრებს ასწავლიან ისეც. ყოველდღიურ ცხოვრებაში რასაც ვიყენებთ, ხო? დამეთანხმებით. კი, როგორ არა? გცოდნიათ და ძალიან კარგია, მადლობა, იმიტომ რომ ბევრი ვერ გვცემს ამაზე პასუხს. კიდე კაი რა, არა ცუდია უფრო სწორად რა. რომაულით გონიათ რომ ვსწავლობ ჩვენ თუ რა გონიათ? არ ვიცი. აუ. მადლობა დიდი, ბედნიერად. ხელი როგორ ჩამიქნია ბოლოს ნახე. აუ, სად წავიდა ჩვენი საქართველო?.